საქართველოს რეგიონული განვითარების სისტემა 2017 წლებში სახელმწიფო სტრატეგია ევროკავშირის მიდგომა და ფინანსური დახმარებები ამ საკითხებს განიხილავენ ამ წუთებში კონფერენციის მონაწილეები. შეხვედრა ორგანიზებულია რეგიონული განვითარების სამინისტროსა და გაეროს განვითარების ფონდის მიერ. კონფერენციას საერთაშორისო ორგანიზაციების წარმომადგენლებიც ესწრებიან. საჭალგეული მეთოდოლოგიური ჩარჩოების განსაზღვრა ხშირად იყო სიტუაცია, როდესაც ის დოკუმენტები, რაც იქნებოდა, არ იყო იმ თავისი მნიშვნელობით და თავისი გამოყენებადობით ხარისხიანი დოკუმენტები, ამიტომ უნდა მოახდინოთ არსებული დოკუმენტების რევიზია და გადახედვა. მთავარ პირობას ასაც უყენებს თითოეული რეგიონის განვითარების სტრატეგიას, არის ის, რომ ნებისმიერი სტრატეგია უნდა ემსახურებოდეს კონკრეტული მოქალაქის ცხოვრების დონის გაუმჯობესებას. ჩვენ განვიხილეთ საქართველოს რეგიონულ სისტემაში მიმდინარე პროცესები. უნდა ვიპოვოთ პრიორიტეტები და განსხვავებები, თუ რომელია უკეთესი რეგიონული განვითარებისთვის. ჩვენ ვიმუშავებთ ერთგუნდად და დავახმარებით მთავრობას ამ სფეროში მიმდინარე პროცესების უკეთ წარმართვაში და სტრატეგიული გეგმის დასახვაში.